ადრე მახსოვს ხალხს ახარებდა შუქის მოსვლა ეკრანთან ნაკლებად იყვნენ უყვარდათ გარეთ გამოსვლა სიამოვნებდა წყვილებად სეირნობა პარკში ან კიდევ ბავშვის წაყვანაც არიელ ზოოპარკში მაშინ შემოდიოდა მოდაში თამაშები მაშინ პოპულარული იყო ვიდეო პრაკატები როცა გადიოდა სერიალი მაშველები ყველას კედელზე ეკრა პამელას პლაკატები უკვე მაშინ ჯექსონი აღარ იყო შავი ჟიგული თუ გყავდა მდიდარი შენ იყავი მახსოვს მანგრეცვეთში იყო ფილმი რემბო სკოლიდან მოსულს ჩაის მახვედრებდა ბებო მაშინ კუპონი შეიცვალა ლარით ორ ლარზე მეტი მოგვიდოდა $1 იგივე ფასად შეიძენდი ორ კინდერს ან კიდევ თურბო ჟუაჩკებს იმდენს ზოგი ემიგრანტად წავიდა შტატებში ზოგი ქართველიც ევროპულ ალპებში ზოგმაც მიატოვა ქვეყანა დაბალი კურსის გამო შენს ნათესავებს ენატრები და ჩამო მახსოვს კამათი მსოფლიო პოლიტიკაზე კლინტონი როგორ მოიქცა არ ყვებდნენ ბირჟაზე 10 წლის წინ ჩემი ეზო სავსე იყო მეზობლებით ახლა კი მეზობლებად მყავს ტურისტები ჩემი თაობა გაიზარდა ლამპის შურზე უფრო თბილად გვეძინა კერასინის სუნზე მხოლოდ ერთეულები იყო განებივრებული დანარჩენს ხვდებოდა ტალონებით პური ყველაზე მეტად ევასებოდათ რეიბანები ჯიბეში მაკაროვი ზემოდათ ყავის მანები შავები ქუჩაში გარჩევები სად იყო მაშინ სათვალთვალო კამერები ეს იყო ადრე, არ მახსოვს ზუსტად წლები, მაგრამ ზუსტად მახსოვს მეხურა გვერდულად კეპი. არ იყო მთავარი ჩემთვის მოდა, მთავარი იყო ზომა დიდი და ზამთარში არ შემცივებოდა. ჯერ კიდევ მაშინ არ იყო მოდაში ჩეჩები, პირველად რომ ნახე მეგონა მაშინ ჩავძვრები. ლევისის ტოტებს იკავებდა რებოკის კედები, ფართე მაიკა მოვირგე გამიხარდა ვეტევი. მყარი ნაბიჯებით ვკეპნიდი ქუჩებს, ოჯახი მეუბნებოდა ეს ქუჩა შენ გაგაფუჭებს. არა, მე სხვა მიზანი მქონდა, ჩემს ირგვლივ სამყარო ჩემთან ერთად იცვლებოდა. ჯერ კიდევ წლების წინ, ჩემი სახლის წინ დავხატე ჩემი პირველი შავ-თეთრი გრაფიტი ცენტრში. წავაწერე ხელმოწერით ანარქია, ქვემოთ მივაწერე ბათუმი ჩემი ქალაქია. შვიდიანებში ვცხოვრობ სახურავიდან სამი სართულით ქვემოთ, ეს იგივეა რაც მესამედან ერთი სართულით ზემოთ. მან გავატარე წლები, ჩემი ბავშვობის საუკეთესო მოგონებები. სხვას თუ ქონდა მუღამი კარამელის კანფეტების, მე მქონდა უკვე კოლექცია რეპ კასეტების. თუფაკი ბიგი მეზობლებს ოსმენინებდი 50s ჰიპ-ჰოპის ფონზე ვუსმენდი მეზობლების კივილს. ადრე არ იყო ფული არსენალში მხოლოდ ამბიცია, მუსიკით ავამტყობი ვარ სახლში ჯერ არ იციან. მაშინ როცა ჩემს ქალაქში ყველას ძინავს, ჩემი ფიქრები ვერთ ფრენებზე მაღლა ფრინავს. ბათუმი ჩემი ქალაქი ძალიან მიყვარს, აქ დავიბადე, აქ ვიქნები კიდევ დიდხანს. არსად არ წავალ ყოველ შაბათ კვირას, რადგან ზღვის ხმაურში უფრო მშვიდად მძინავს. რაც შეეხება ჩემს პირადს, გოგო მიყვარს, ცოლად მოვიყვან, როცა შევიძენ საკუთარ ბინას. არ მჭირდება სხვები გავაუქმე ადნაკლასნიკები, ბევრსაც მივწერე SMS-ით გემშვიდობები. მე შემცვალა სიყვარულმა, შემცვალა სიძულვილმა, ეგოიზმმა, სეუდამ და სინანულმა. მე შემცვალა მარტო გატარებულმა დღეებმა, უკვე 21 ჯერ მიმატოვა ოქტომბერმა.